ოჰო, აქ თურმე რამდენი რამე ხდება. მე ლატვიაში ვარ ადაჟის სამხედრო ბაზაზე. რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ, როგორც პოლიტიკოსებმა, ისე სამხედრო და სამოქალაქო საზოგადოებამ უსაფრთხოების კონცეფციაზე ახლებურად დაიწყეს ფიქრი. მთავარი კითხვა ასეთია: მაინც რამდენად დაცულია ევროკავშირის გარე საზღვრები? ევროპის უსაფრთხოების გარანტიას ნატოს ხალხშეკრულების მეხუთე მუხლი ქმნის. თუ ნატოს წევრ ქვეყანას ვინმე თავს დაესხმება, დანარჩენები ვალდებული არიან დაეხმარონ. მტრის მთავარი შემაკავებელი ამერიკის შეერთებული შტატების ბირთვული ქოლგაა, რომელიც მთელ ევროპას ფარავს. 1952 წელს ევროპამ სცადა საკუთარი ერთიანი ევროპული არმიის შექმნა. ეს პროექტი მაშინ ჩავარდა საფრანგეთის პარლამენტის წინააღმდეგობის გამო. თუმცა მას შემდეგ, რაც 2009 წელს ლისაბონის შეთანხმება შევიდა ძალაში, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ვალდებული არიან ერთმანეთს დაეხმარონ თავდასხმის შემთხვევაში. ამჟამად მიმდინარეობს დებატები იმის თაობაზე, თუ რამდენად შეუძლია საფრანგეთს ევროკავშირში ბირთვული იარაღის მქონე ერთადერთ სახელმწიფოს იყოს ევროპის უსაფრთხოების გარანტი. ევროკავშირის სახელმწიფოებიდან ბევრი ცდილობს სამხედრო ხარჯის გაზრდას, განსაკუთრებით პოლონეთი, ესტონეთი და ლატვია. როდესაც 2014 წელს რუსეთი პირველად შეიჭრა უკრაინაში, ევროკავშირის ზოგიერთმა ქვეყანამ აღადგინა სავალდებულო სამხედრო სამსახური. ევროკავშირის 9 ქვეყანას დღეს უკვე აქვს სამხედრო სამსახური. გერმანია მოხალისეთა ბაზაზე არსებული სამხედრო სამსახურის შემოღებას გეგმავს. ჩრდილოეთ და აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში სამოქალაქო პირების გასამხედროებული დანაყოფები გადიან წვრთნებს, რათა იარაღის მოხმარება ისწავლონ. ლატვიისა და პოლონეთის სკოლებში კი სროლის სავალდებულო გაკვეთილები შემოიღეს. Und Lettland und Polen haben an Schulen obligatorisches Schießtraining eingeführt. უსიამოვნო სიურპრიზებისგან თავი რომ დაიცვან, პოლონეთი და ბალტიისპირეთის ქვეყნები ევროკავშირის გარე საზღვრებს ამაგრებენ ტანკსაწინააღმდეგო ნაგებობებით და მალე ალბათ დანახმული მინდვრის ზოლებიც მზად იქნება. ევროპელ და ნატოს წევრ პარტნიორებს შორის ერთიანი სამხედრო წვრთნები სულ უფრო გახშირდა. ეს ევროპის ერთ-ერთი ყველაზე კარგად დაცული საზღვრებია. ამ ღობის იქით რუსეთია. მე ლატვიაში მივდივარ ევროკავშირის გარე საზღვართან. ლატვიის დიდი მეზობელი შიშის საფუძველს ქმნის. მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ბალტიისპირეთის ქვეყნებში ბევრი შიშობს, რომ მოსკოვი შესაძლოა მათაც დაესხას თავს. ამ ბეტონის ბლოკებს დრაკონის კბილებს უწოდებენ. ამ ნაგებობებს ლატვია ევროკავშირის გარე საზღვრის თავისი მონაკვეთის დასაცავად იყენებს. მთელი საზოგადოება აცნობიერებს, რომ საფრთხე არსებობს. მე გავეკითხავ ახლა, ვინ რას ფიქრობს ამ ქვეყანაში. ლატვიელი, პოლონელი, კანადელი და ესპანელი ჯარისკაცები ერთად გადიან წვრთნებს ადაჟიში მდებარე ნატოს ბაზაზე. პოლონეთის თავდაცვის მინისტრმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ აქ საჯარისო კონტინგენტი გაიზარდა. პოლონეთი და ბალტიისპირეთის ქვეყნები თავიანთი მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 2% თავდაცვაზე 2020 წლიდან ხარჯავენ, თუმცა მალე ეს მაჩვენებელი 5% გახდება. ისევ ქვეყნის დედაქალაქ რიგაში ბრუნდებით. ავღანეთში ნამსახურებ ვეტერან ანდრისთან ერთად რობერტსი და მონიკა სამხედრო გაკვეთილებს ატარებენ. ლატვიას უსაფრთხოების ახალი კონცეფცია აქვს, რომელიც სამოქალაქო პირების ჩართვასაც გულისხმობს. ყველა საშუალო სკოლაში სამხედრო წვრთნის სავალდებულო 112 საათი დაემატა. აგნია და აგნესი ფიქრობენ, რომ ეს კარგია. ვისწავლეთ ორიენტირება, ასევე როგორ წავიკითხოთ რუკა და შევინიღბოთ ტყეში, მაგალითად სამხედრო მოხატულობით. გარდა ამისა, გადავედით სხვა სკოლაში და ვუთხარით 4 საათზე მტერს ველოდებით და რაღაც ამის მსგავსი სამხედრო ენაზე. ნატოს ანბანიც გავიარეთ. ვისწავლეთ სხვადასხვა ტიპის იარაღის გამოყენება, ვისაუბრეთ ჩვენი ქვეყნის პატრიოტებზე, რომლებმაც დამოუკიდებლობისთვის წარმოებულ ომში მიიღეს მონაწილეობა და საგმირო საქმეებიც ჩაიდინეს. აგნესი და აგნია ტურიზმის მენეჯმენტს სწავლობენ და უკვე მიიღეს მონაწილეობა გაცვლით პროგრამებში ესპანეთსა და ნიდერლანდებში. სკოლებში სროლის გაკვეთილების ჩატარება, თუნდაც სარიელი ტყვიებით, ევროკავშირში იშვიათობაა. ასეთი რამ ხდება მაგალითად პოლონეთსა და ლატვიაში. ჩვენ მცირეერი ვართ. ჩვენი მოსახლეობა დაახლოებით 1,800,000-ია და ჩემი აზრით, ყველა ლატვიელმა უნდა გაიაროს საბაზისო სამხედრო სწავლება. პრაქტიკული გაკვეთილებიც გვიტარდება და თუ რამე მოხდება, ჩვენ მზად ვართ ამისთვის. სულ არ მეშინია, რადგან ჩვენ ევროპარლამენტშიც ვართ წარმოდგენილი და ნატოშიც, ასე რომ დაცული ვართ და ჩვენც შეგვიძლია თავის დაცვა. ამ ქვეყნის მოსახლეობის მეოთხედის მშობლიური ენა რუსულია. სამხედრო გაკვეთილების მიზანია გააძლიეროს ლატვიელების განცდა რუსულენოვან მოწაფეებში. საინტერესოა, რამდენ რთული იყო სავალდებულო სამხედრო გაკვეთილის შემოღება. დიახ, ძალიან რთული იყო თავიდან, რადგან ლატვიელი მოწაფეები თავიდანვე მიხვდნენ მის მნიშვნელობას და თქვეს, ჩვენთვის ეს მისაღებია. მაგრამ ზოგიერთმა რუსმა მოწაფემ განაცხადა, არავითარ შემთხვევაში, რად მინდა, არ გვჭირდება. ჩვენ კი ვუხსნიდით და ბოლოს ყველაფერი გამოვიდა.
აქ ვერავითარი რუსული ტანკი ვერ შემოაღწევს. ფოლადის წვეტიანი ბარიერები და ბეტონის ბლოკები აღმართული ევროკავშირის საზღვარზე რუსეთთან. ტანკსაწინააღმდეგო ბარიერები. მე ინტერვიუ მაქვს დანიშნული ლატვიის თავდაცვის მინისტრთან. Termin mit dem Verteidigungsminister von Lettland. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. მიხარია თქვენთან შეხვედრა. მთელი ლატვია მოვიარე და რამდენიმე კითხვა მოგიტანეთ უსაფრთხოებისა და ევროპის საკითხებზე მოქალაქეებისგან. დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ჩვენი კითხვა ასეთია: რამდენად შეუძლია ლატვიას გააუმჯობესოს თავისი სამხედრო თავდაცვა ევროპის სხვა ქვეყნების მსგავსად? ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვთანამშრომლობთ ჩვენს მოკავშირეებთან. ჩვენი მოკავშირეების ათასობით ჯარისკაცი იმყოფება აქ. ძალიან მნიშვნელოვანია მათი რაოდენობის გაზრდაც. ჩვენ უკვე ვხარჯავთ ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ს თავდაცვაზე და 5%-ამდე წავალთ. რამდენად არსებობს იმის საფრთხე, რომ რუსეთმა ევროკავშირის ტერიტორიას შეუტიოს? რა თქმა უნდა არსებობს. რუსეთი აგრესიული ქვეყანაა, რომლის დნმ-შიც მტკიცედ დევს იმპერიალისტური ექსპანსია. ეს ვნახეთ უკვე წარსულში და დიდი ალბათობით იგივე იქნება მომავალშიც. თუ შევასრულებთ ჩვენს საშინაო დავალებას, ეს იქნება საუკეთესო შეკავება. მაშინ ვერავინ გაბედავს ფიქრსაც კი თავდასხმაზე. რამდენად შესწევს ევროკავშირს გარედან თავდასხმაზე პასუხის გაცემის ძალა? ევროპელებს დაახლოებით 2 მილიონი ჯარისკაცი ჰყავთ. ჩვენ შეგვიძლია პასუხის გაცემა, რადგან ნატოს წევრებიც ვართ, ასე რომ ის კლდესავით მტკიცეა. უნდა შექმნას თუ არა ევროკავშირმა საკუთარი არმია? ევროპელმა ერებმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ ერთად. სხვადასხვა ეროვნული ჯარი თანამშრომლობს ისე, რომ ერთად შეძოლონ მოქმედება. ნატო ცოცხალია, ძლიერია და მოქმედი და ის უნდა შევინარჩუნოთ, როგორც ასეთი. და როგორც ამერიკის თავდაცვის ახალმა მინისტრმა განაცხადა, ის უნდა გახდეს უფრო მომაკვდინებელი, რადგან რუსეთს მხოლოდ ძალის ესმის. ამიტომ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ თანამშრომლობის კუთხით, განსაკუთრებით სამხედრო მრეწველობის, საჰაერო თავდაცვის სისტემების, დრონების, ტექნოლოგიების, მეხუთე თაობის ტექნოლოგიებისა და ხელოვნური ინტელექტის საკითხებში. როგორია თქვენი ყველაზე მნიშვნელოვანი ინიციატივა ევროკავშირის მიმართ? როგორ უნდა გავაძლიეროთ უსაფრთხოება ევროპულ დონეზე? ევროპულ დონეზე ხელახალი შეიარაღების ამბიცია ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ეხება ერთობლივი სესხისა და გრანტის სისტემასაც. უნდა ჩაიდოს ინვესტიციები როგორც ეროვნულ, ისე ევროპულ დონეზე, რათა მტერმა იცოდეს, რომ ჩვენ ვასრულებთ საშინაო დავალებას, რომ გულშიც არ გაივლოს ზიანის მიყენება ევროპელებისთვის. ტერიტორია, ხალხი, ევროკავშირი და ნატო დაცული უნდა იყოს მიწის პირველივე მტკაველიდან. ამიტომაც არის ჩვენი გარე საზღვარი პრიორიტეტული ყველა ჩვენთაგანისთვის.